თბილისის კალათბურთის ფედერაციის პრეზიდენტმა ვატონ აცლუშვილმა, რომელიც ამოდრულად საკალათბურთო კლუბ დინამო თბილისის პრეზიდენტია, კალათბურთის ფედერაციის საპრეზიდენტო არჩევნებს ბოიკოტი გამოუცხადა. აცლუშვილი ბოიკოტის მიზეზად წესდება სასახელებს და დელეგატთა რაოდენობის გაზრდას ითხოვს. ჩვენი კლუბი იღებს ტაიმაუტს და ამ არსებულ ვითარებაში არ მიიღებს აი ერთი დელეგატის სტატუსით მონაწილეობას ამ ტიპის არჩევნებში, რომელსაც გვთავაზობს ფედერაციის მესვეურები.